საქართველოს პრემიერ-მინისტრი ვანომერ აბიშვილი და თავდაცვის მინისტრი დიმიტრი შაშკინი 2008 წლის აგვისტოს რუსეთ-საქართველოს ომის დროს დაღუპული გიორგი და გელა რომელაშვილების ოჯახს ესტუმრნენ. პრემიერ-მინისტრმა ომში გარდაცვლილების ოჯახს საქართველოს სახელით მადლობა გადაუხადა და აღნიშნა, რომ მათი ოჯახები ყოველთვის იქნებიან სახელმწიფო სამზრუნველობის ქვეშ. ვანომერ აბიშვილმა თავდაცვის სამინისტროს ახალ კონცეფციაზეც ისაუბრა, რომლის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი სახელმწიფოს მხრიდან სამხედრო მოსამსახურეებსა და მათ ოჯახებზე ზრუნვაა. კონცეფცია ძალაში 2013 წლიდან შევა. Omșii dagopuli, adamnii au zis, este vorba despre tuis, colea care vi lați chiar se vops, colea care vi lați chiar se vops, chiar te va pire, este vorba despre colea zgapor mi vas, colea mi vzut. Se va spida prin clima gațerului, ra, ra, val de bule va chiar scat, ra, val de bule va chiar se vops, se spune o gațerului, anu, ra, și mtre vași, am din ce se tuim sa hore, am si câte smire, am din ce se cream, simțim, am mers mai la iparos, tu, ra, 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 ra